აჯარის მაღალმთიანეთში კულტურულ ძეგლებთან მისასვლელი გზების რეაბილიტაცია გრძელდება. სამუშაოები უკვე დასრულდა ქედის მუნიციპალიტეტში 1 მაის სისტემაში, სადაც ცივასულას ციხისკენ მიმავალ ერთადერთ საცალფეხო ბილიკს რეაბილიტაცია ჩაუტარდა. ციხე ცენტრალური გზიდან 5 კილომეტრის მოშორებით მდებარეობს და მე-12-მე-13 საუკუნეებით თარიღდება. ისტორიული ძეგლი ფლეთილი ქვებითაა ანაშენი. სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია აწარმოებდა და მასში ძირითადად ადგილობრივები იყვნენ დასაქმებულნი. 22 დღე იმუშავა 4 კაცმა, ადგილობრივები იყვნენ დასაქმებულები და აქტიური მუშაობა მიმდინარეობდა და დღეის მდგომარეობით უკვე დასრულებულია და ორივე მართულებით შეიძლება ნებისმიერ მამნახველმა და სურველმა მოინახულოს ეს ორი მართლა ისტორიულად მნიშვნელოვანი ადგილები. რაც გაკეთდა, მისვლა იოლია და ტურისტიც გაცულ ერთად შედაებით წელსაც მოდიდა.